ვარშავა ნატო-ს სამიტს მასპინძლობს. დღესვე გაიმართება ნატო-საქართველოს კომისიის სხდომა. სხდომაზე რეზოლუციას მიიღებენ, რომელშიც საქართველოს მიერ ნატო-სთან დაახლოების კუთხით მიღწეული პროგრესი დაფიქსირდება. სამიტის ფარგლებში თავდაცვის მინისტრების დონეზე ურთიერთთავსებადობის პლატფორმის შეხვედრაც გაიმართება. რამდენიმე წუთის წინ სამიტის დაწყებამდე სპეციალური განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისა და ამ კურსის შეუქცევადობის შესახებ. ჟურნალისტებს გადაეცათ საპარლამენტო ყველა პარტიის ერთობლივი დეკლარაციაც. ქეთევან ქარდავა განავსოს თემას მოამბის ეთერში. დეკლარაცია დღესვე გადმოგვეცა მას შემდეგ, რაც საქართველოს პრეზიდენტმა ვარშავაში სპეციალური განცხადება გააკეთა. დეკლარაციას ჰქვია ყველა პარტიის დეკლარაცია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ და მას ხელს აწერს საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ასევე პარლამენტში შემავალი პოლიტიკური პარტიის ლიდერები. განცხადება გაეგზავნება ევროკავშირს, ნატოს და ევროატლანტიკურ ინსტიტუტებს. მის პირველივე აბზაცში წერია, რომ საპარლამენტო პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებული ასთა სხვადასხვაობისა წარსულში და ახლა რჩებიან პოლიტიკური პარტიები ერთიანი ერთი პრინციპის შესახებ, რომ საქართველო არის სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომ ქართველ ხალხს სურს ააშენოს ევროპული დემოკრატია, ჰქონდეს თავისუფლება, ეკონომიკური შესაძლებლობები, უსაფრთხოება და იყოს ევროატლანტიკური ინსტიტუტების სრულფასოვანი წევრი. მესამე აბზაცი ეხება რუსეთს. საჩვენ ვაღიარებთ იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დგას საქართველო რეგიონში. ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. რუსეთმა აღიარა ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა რუსეთის აგრესიის გამო, რომელიც გრძელდება ბოლო 25 წელია, და რუსეთის შემოჭრის გამო საქართველოში 2008 წელს საქართველოს ყავს 100,000-ობით იძულებით გადაადგილებული პირი. დეკლარაციაში ასევე აღნიშნულია, რომ საქართველო ვერ გააკონტროლებს მეზობლების ქმედებებს, მაგრამ არ უნდა იყოს მათი ქმედებების მძევალი. საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს სურთ, რომ ჰქონდეთ მეზობლებთან კარგი ურთიერთობა, დიალოგი და არიან მოწოდებული, რომ არსებული კონფლიქტები მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით გადაიჭრას. ჩვენ არასდროს ვიქნებით პირველი, ვინც გამოიყენებს ძალას სამეზობლოში, მაგრამ ასევე თანაბრად ვიქნებით მზად, რომ დავიცვათ საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. პრეზიდენტმა განცხადება ამ დეკლარაციის შესახებ გააკეთა. ვარშავის სამიტზე ჩვენ დელეგაციას სურს უმაგრებს უმნიშვნელოვანესი დეკლარაცია, რომელიც ერთად მიიღეს საქართველოს პარლამენტის პოლიტიკურმა ძალებმა, სადაც ხარი აქვს დაჭერილი საქართველოს ნატოს კურსის ურყევ ნებას. ეს არის ის მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც ყველა პარტია, როგორც ოპოზიციური, ასევე სახელისუფლებო აწერს ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია და მე მადლობა მინდა უთხრა ამ პარტიებს, რომ როდესაც ეს ეხება საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებს, ქვეყნის ინტერესს, ქართულ პოლიტიკურ ძალებს გააჩნიათ უნარი, გაერთიანდნენ და ერთიანი პოზიციით გამოვიდნენ და ერთიანი პოზიცია დააფიქსირონ ქვეყნის სასარგებლოდ. საქართველოს პრეზიდენტი დელეგაციის წევრებთან ერთად გადაინაცვლებს ძალიან მალე ეროვნულ სტადიონზე ვარშავაში, რომელიც მასპინძლობს ნატოს ვარშავის სამიტს. აქვს დანიშნული ორმხრივი შეხვედრები კოლეგებთან, აქვს დანიშნული საქართველოს თავდაცვის მინისტრი და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. საქართველოს შესახებ ძირითადად განცხადებებს ველოდებით დღის ბოლოს, მას შემდეგ რაც დასრულდება ნატო-საქართველოს კომისიის სხდომა, რომელიც თბილისის დროით დაახლოებით 7 საათზე დაიწყება. ასევე ლიდერები მიიღებენ სხდომის დასრულების შემდეგ ერთობლივ განცხადებას, რომელსაც ველოდებით დიდი ინტერესით, ვინაიდან მასში უნდა იყოს საუბარი იმ ახალ ფორმატებზე, რომელშიც უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენ და ორგანიზაცია მომავალში. ქეთევან ქარდავა საუბრობდა ვარშავიდან.